Ilidan Koeqnis mashtabit randomime adgilze spetsoperatsia mimdinare oksina sare informatsiit sakme narkodanasha utsekheba. Konkretuli braldebit ukve dakavebulia randomime adamiani. Spetsoperatsiis ert-erti epicentria Ponichala sadats Mariam Kartvelishvili mushaobs. Mariam ra khteba am droistvis adgilze ra damatebiti informatsia shegizlia mogvazoto. Levan, 4 locații au erdrolat mimdinare obs Ponichalaši, spetsoperatsia, adgilze imqopebian, spets danishnulebis razmis tsaromadgenlebi da kriminaluri politsiis departamentis tanamshromlebi. Chems ukan maqorebeli khedavs saxtsaidanats randomime tsutis tsin gamoiqones dakavebuli shuakhnis mamakatsi, romelsats chven informatsiit edavebian didi odenobit narkotikuli sashualebebis shezena shenakhvas da gasaghebas. Satskhorebeli sakhli ukve datoves kriminaluri politsiis tsaromadgenlebma Savaraudot, chatarda, chareka, akim qopebodnen, expert criminalistebit da chvenive informatsiit savaraudot saxlidan amoghebulia ukanono niftiereba narkotike. Rogorc ukve gitkharit, dakavebulia shuakhnis mamakatsi, romelits gadaiqvalt, gadaqalt am tsotebshi tsinasari motavsebis izolatorshi, paralelurat ki Rustavelis kuchase mimdinareobs spetsoperatsia, erteti satskhorobeli saxlidan aseve gamoiqvanes shuakhnis kalbatoni da massat samartal damtsolebi edavebi უკანონო ნივთიერების შეძენა შენახვას და გასაღება. Სავარაუდოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს საკონტროლო შესყიდვის სამსახველი ფარული ვიდეო ჩანაწერებით ადგილზე პირადად ხელმძღვანელობს 4-ვე სპეცოპერაციას კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი თეიმურას კუპატაძემ სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განცხადება და თქვა რომ 10 პირი არის დაკავებული ამ დროისთვის თუმცა კუპატაძე ამბობს რომ დღის ბოლომდე ეს რიცხვი გაორმაგდება რადგან რამდენიმე spetsoperatsia akhla mimdinareobs kveqnis mashtabit ki dagegmilia kidev randomime spetsoperatsia kupatadze ambobs imasats rom amoghebulia konkretuli mtkitsebulebebi da narkodanashautan brzolas kriminaluri politsia agrzeleps გრძელდება უკომპრომისო ბრძოლა ნარკორეალიზატორების წინააღმდეგ დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქებში მათ შორის ფონიჭალაში 4 ლოკაციაზე მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებულია 10-ზე მეტი ნარკორეალიზატორი ამოღებულია სხვადასხვა სახით დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალებები დღის ბოლომდე დაკავებულების რაოდენობა მინიმუმ გაორმაგდება როგორც მაყურებელს უკვე უთხარი, ამ დროისთვის ორ ლოკაციაზე ვიმყოფებოდით. ქრონიკის გადამღებმა ჯგუფებმა შეუძლეთ ორი დაკავების ღონისძიების გადაღება და დაკავებულების ახლობლები ამბობენ, რომ ამ ოჯახებიდან კიდევ სხვა პირებიც არიან დაკავებულები. სავარაუდოდ ამავე ბრალდებით საუბარია ნარკოტიკული ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვა გასაღების ფაქტზე. მოხუცი კაცია და ერთი ქალია. ციხეშია ორი შვილი აქვს. Odive. Ertma khals uchkhuba da tshexia imitom. Am წუთებში ქრონიკის ინფორმაციით ფონიჭალის რამდენიმე საცხოვრებელ სახლში მიმდინარეობს ჩხრეკა და დაკავების ოპერაცია. დაკავებულია როგორც თეიმურას კუპატაძე ამბობს 10 ადამიანი, ყველა მათგანს ნარკოდანაშაულს ედავებიან უკანონო ნივთიერების დიდი ოდენობით უკანონო ნივთიერების შეძენა შენახვა და გასაღების ფაქტს. 2 ადამიანის დაკავების ღონისძიების გადაღება შეძლო ქრონიკის კამერამ. ამოღებული არის საცხოვრებელი სახლის ჩხრეკის შედეგად კონკრეტული მტკიცებულებები და დაკავებულები უკვე იმყოფებიან წინასწარი მოთავსების იზოლატორში. მათ სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლებმა გამოიყვანეს სახლებიდან და ამ წუთებში სწორედ გადაყავთ დროებითი მოთავსების იზოლატორში. რაც შეეხება დანარჩენ სპეცოპერაციას, როგორც მოისმინეთ, კრიმინალური პოლიციის მაღალჩინოსანი ამბობს, რომ დღის ბოლომდე დაკავებულთა რაოდენობა გაორმაგდება. Spetsoperatsiis detalebi Mariam Kartvelishvilma gaguatsno, kronikis gadamghebi jgupi ircheba Ponichalaši da ganagzobs mushaobas.